გამარჯობათ ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ თქვენს ოჯახში ვართ. საერთოდ უშეწუხდებით სოფლის გასვლაზე, ახალ წელს გესტუმრებით, რაც მთავარია დღეს ჩვენი სტუმარია, ჩვენი რაიონის გამგეობის თავმჯდომარე ბატონი გივი გაგიძე. პირდაპირ ეთერში იმას ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ უშუალოდ დაგვიკავშირდეთ, დაგვირეკოთ, ჩვენი ტელეფონი იცით 313-31. კეთილი იყოს ბატონო გივი, თქვენი მოგზაურობა მე მინდა მივუწოდო ახალი წელი ჩვენს მომავალი დამდეგი ახალი წელი ჩვენს მაყურებლებს და რამდენადაც წელი უკვე მთავრდება წლის ბოლოა გამგებლად შედეგებს აჯამებენ ხოლმე ამიტომ ჩემი პირველი კითხვაც ასეთია ბატონო გივი აი ერთ წელზე მეტია რაც ქარელის რაიონს ხელმძღვანელობთ რა იყო მთავარი თქვენს საქმიანობაში რა უმთავრეს პარამეტრებზე იყო გასული გამგებლობის მუშაობა თქვენი მუშაობა და აი როგორია შედეგები ამ წელს პირველი რაც მინდა გამარჯვოთ პირველში ძვირფასო კაროლებო პირველი რისი თქმაც მინდა ის არის რომ ერთი წელი გავიდა და კონკრეტულად წელიწადს სამი რაც კაროლის სამშობლო და ალბათ ასეთი პერიოდის შემდეგ ვალდებულიც ვიყავი მოსახლეობის წინაშე გამოსულიყავი და გარკვეულწილად ანგარიშის მაგვარი ინფორმაცია მეთოდებია იმის შესახებ თუ რიცი გაკეთება შეგძელით და რა გაკეთდა გავლენ პერიოდში. სწორედ აქედან გამომდინარე მადლობა უნდა გადავხადო ტელეკომპანია ტრიალეთის ხელმძღვანელობას ბატონობასო რედაქციაში მოწვევისათვის და საშუალება და იმისათვის საშუალება მომეცით ახალ წლის დამდეგს და ძველი წლის მიწურულს ქარელის მოსახლეობას მიეცალმო და ჩემი სათქმელი უთხრა რომ მოიყოლ შემთხვევაში მოიფერო ქარელებს. რაც შეეხება კონკრეტულად თქვენი შეკითხვის არს. ამასთან დაკავშირებით ჩვენ იანვრის პირველ დეკადაში გვექნება ცელი საუბარი, როდესაც ქარელის რაიონის სახალხო მეურნეობის 96 წლის შედეგებს განვიხილავთ, სადაც სერიოზული პრინციპული შეფასება მიეცემა განვლილს შეცერებული შეფასებები მიეცემა მიღწეულს და შესაბამისად შევაფასებთ იმ გასაკეთებელ საქმეებს და იმ ხელშემწყობ ფაქტორებს, რამაც განსაზღვრულად შეუჩვენს მუშაობაში არსებულ ჯერ კიდევ უარყოფითი ტენდენცია. მაგრამ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რომ ცხოვრება ბრძოლა და ყველაფერი, რასაც დაისახავს ხელისუფლება თუ პიროვნება შესასრულებლად, შესრულებადი რო იყოს, ცხოვრება საინტერესო აღარ იქნება, ამდენად მე მყოლოდ რამის მოშენებული. მიღწეული ბევრია, გასაკეთებელი უფრო მეტია, მაგრამ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რაც არის, რაზეც მე მინდა ყურადღება გამომახვილო ის არის, რომ ალბათ დადგება პერიოდი, როდესაც მე მომწევს ქარელის 72 დღეს, ხვალზე, მაზე არავინ არ იცის, არჩევანზე დამოკიდებული ხელმძღვანელობა როდის მომთხოვს და როდის გამოწევს საკითხებს მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს წელიწადი და სამი თვე ჩემს ცხოვრებაში და ჩემი ბიოგრაფიის ერთ-ერთი ლამაზი ფურცლად დარჩება, იმიტომ რომ წარსულს მჯერავს ამ ერთი წლის და სამი თვის განმავლობაში მე ჩემი თავი გამოცადე უყურა თუ რისი გამკეთებელი ვიყავი, რისი შემძლე ვიყავი, რისი და რისი ძალა მქონდა და მე მინდა თქვა რომ ამ განვითარებით მე ძალიან მოგვითხრა იმდენად რომელადაც შეიძლება ითქვას გარკვეულწილად უმრავლეს შემთხვევაში ჩემი თანაფიქრის შესრულება შეძლე და გაკეთებული საქმეები და მიღწეული შედეგები ამის ფანატები დადასტურება. თუმცა კიდევ მე გასაკეთებელი შედეგები. პირველ და უმთავრესი მე რაც დავისახე მიზნად ქარელის ჩამოსვლის პირველ დღიდან იყო ის რომ მოსახლეობაში დამეგონები არწმენა ქვეყნისა და სახელმწიფოს და ხელისუფლებისა. მე ვფიქრობ და მწამს რომ გარკვეულწილად რაიონის გამგეობამ ამის განხორციელება შეძლო და ამით დამადასტურებელი არის ისიც თუ შევხედავთ ყოველდღიურ რიტმს ცხოვრებისა და საქმიანობისას გამგეობისას. ჩემს მისაღებში ფეხს უნდა უწევ ყოველდღიური ხალხიან და ინდივიდუალური მოდის.
ხალხს რომ არ კონდეს რწმენა ხელისუფლების და ხალხს რომ იმედი არ კონდეს რომ საკითხების უმრავლესობა რომელიც ხელისუფლების ნეშეც დგება გადასაწყვეტად შესაძლებელია, მაშინ ჩვენთან არ მოვდეთ. რა ხარ მოდიან ჩვენი ჯეროთ და სწავლთ. მე ამისათვის შემიძლია ვთქვა რომ მადლიერი ვარ ჩემი კოლეგებისა და თანამემამულეების, რომლებმაც ასეთი განწყობა შექმნეს. რა თქმა უნდა მე ილუზიებს არ ვეძლებ და ძალიან კარგად ვიცი რომ ყველა საკითხი რომელიც მოსახლეობის მიერ გამგობის წინაშე დგება გადასაწყვეტად რთულია და ძნელია, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში ჩვენი ძალისხმევა მიმართულია იქითაკენ რომ საფრთხემად მოსული პიროვნება არ გავაწბილოთ და გადაუწყვეტელი საკითხი არ გახადოთ. ამდენად ვფიქრობ და წამს რომ ამ თვალსაზრისით ჩვენ სერიოზული ნაბიჯი გადავიცეთ მოსახლეობასთან ურთიერთობის დარეგულირებისა და ნორმალურობის ჩამოყალიბების. პრაქტიკულად ბატონო გივი თქვენ დაანგრეული სახალხო მეურნეობა. ეს არის ეწოდება სოფლის მეურნეობა, სოფლის მეურნეობის რაიონი, თქვენის მეურნეობის ნაცნობად. აი ამ თვალსაზრისით თქვენ ხართ დაყოფილი რომ აი აქ სვლები რა თქმა უნდა ეს პარლამენტია ჩანს, მაგრამ ძირითადად რა შეიცვალა და რა გაკეთა ამ ძალიან მოკლე ხნის განმავლობაში ერთი წლის მანძილზე. როდესაც სადღაც მაის-აპრილში თუ ვწდები ჩვენ ანალოგიური საუბარი გქონდა ტელევიზიის საშუალებით კარგის მოსახლეობასთან, მაშინ ძირითადად საუბარი იყო პერსპექტივაზე და იმ ამოცანებზე, რომლებიც რა კარგის საზოგადოებრივი, პოლიტიკური და სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაჯასავებისათვის მიმართვა. დღეს მე შემიძლია ვთქვა, რომ ამ დაპირებების უმრავლესობა ფაქტურად შესრულებული იქნა. თუ ამისათვის ციფრებია საჭირო, ციფრებსაც მიმართვა და ციფრებს მოიხმაროთ ამისათვის. თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ ის პერიოდი, როდესაც ხელფასების თვალსაზრისით ჩვენ ცდილობდით მიჩნდა და სოციალურ სფეროში დასაქმებული ჩვენი რაიონის მოსახლეობა თვეების განმავლობაში უხელფასოთია. თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ ის გარემოება, რომ ბიუჯეტი შეუსრულებადი იყო და 11 წლის განმავლობაში ბიუჯეტი არ სრულდებოდა. თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ ის გარემოება, რომ ყოველწლიურად წარმოების ტემპები ეცემოდა და ზრდა წარმოების პროდუქციის პროცესს არ იყო რაიონში. გამდგომარეობაში შესაძლებლობა კარგად გახსოვთ. მე ძალიან ხუსურად გამიგეთ არაფერს არ მივანიშნებ, უბრალოდ მე ფაქტს ვაფიქსირებ. მაგრამ დღეს ამ მდგომარეობა კარგის რაიონმა 91 წლის ბიუჯეტი 9 თვეში შეასრულა. სულ ბიუჯეტში შემოსავლები 5 ჯერ გაიზარდა 91 წლის განმავლობაში. მათ შორის რესპუბლიკურ ბიუჯეტში 10 ჯერ, ადგილობრივ ბიუჯეტში 3.5 გაიზარდა. სულ ბიუჯეტში უნდა შემოსული იყო 751,000 ლარი, ფაქტობრივად შემოვიდა 1,51,000 ლარი. ეს გეგმის 140% შეადგენს. ამან საშუალება მოგვცა, რომ ფაქტობრივად უკანასკნელი წლების განმავლობაში პირველად ჩვენ ხელფასების საკითხი გადაგვეწყდა და ფაქტობრივად თვეში თვის ხელფასი ვაძლევთ მოსახლეობას. გასულ თვის შევადარეთ სახალხო მეურნეობას 95 წელთან, 95 წელში წარმოებული იყო სულ რაიონში 220,000 ლარის სამრეწველო პროდუქცია. დღეისათვის წარმოებულია 13,300,000 ლარის პროდუქცია. ეს უკვე საკმარისად დიდი სერიოზული და წინ გადადგმული ნაბიჯია სახალხო მეურნეობის საქმიანობაში. თუ მეცხოველობაში ვხედავთ, აქაც შეიძლება ასეთი გამოკვეთილი და ძალიან სერიოზული წარმატებები ჩვენ არ აღვქვათ, იმიტომ რომ სხვა დარგებთან შედარებით მეცხოველებას ძალიან შემატევადი დარგია და აქ ერთხელ გაფრჩებული საქმის აღდგენა წლები ჭირდება და ერთ წელიწადში ამას ჩვენ ვერ შევძლებთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც ჩვენ აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეცხოველებას სრულყოფილ საკითხში 118 რომ გასულ წელთან შედარებით ზრდა არის. მაშინ როდესაც უკან შევხვდით წლებში ყოველწლიურად კლების ტენდენცია იყო. ჩვენ ადრე ვთქვით, რომ ქარის რაიონი კლასიკური რაიონი იყო მეხილეობისა და ვთქვით, რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ მეხილეობის დარგის აღორძინება და მაშინ იყო დაპირება იმისა, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ბებნის სარეგიონულობა უნდა აღორძინოთ. დღეს ისიც ამის თქვენ შეგვიძლია, რომ ბებნის სარეგიონულობა ფაქტურად აღდგენილია და უკვე 97 წელს ჩვენ 70,000 წალი მაღალ ხარისხიან ენერგია იქნება და ის საშუალებითაც ჩვენ უკვე ქარის რაიონში დავიწყებთ დაბების გაშენებას. მართლობასთან დაკავშირებით, თქვენ ამასთან დაკავშირებით იცით, რომ იყო დაპირება, რომ ქარის რაიონის თავისი წარმოებული პროდუქციით რაიონის მოსახლეობის მოთხოვნილება ფქვილისა და პროდუქციით უნდა დაეგმოვებინა.
და როდესაც ამ საკითხს საუბრობ, მე მინდა ერთი პატარა ექსკურსია გავაკეთო. სამოქმედოს როდესაც ჩამოვიდნენ ქართლისაიმში, თუცა დანიშნეს პრეზიდენტის ბრძანებულები დავინიშნა ქართლისაიმში, მაშინ 25 აგვისტოს განვიხილეთ საშემოდგომო სამუშაოების მიმდინარეობა და 330 გექტარი იყო მარცვალი დათესილი მარცვალისას. მთლიანად რაიონში. 20 ნოემბრამდე ჩვენ შევძლებთ 2700 გექტარის დათესვა და საკუთარი რესურსებით თესლით უზრუნველყოფა იყო მხოლოდ 15%. დანარჩენი იყო ნათხოვარი, ნაყიდი და ასე შემდეგ. წელს უკვე ჩვენ წელს დათესილი გვაქვს უკვე 3860 გექტარი. ამას დამატებული იჯარით გაცემული 601 გექტარი ეს მთლიან ჯამში არის 4400 გექტარი. ამით მინდა გითხრათ, რომ თვით დამშვიდებული ცხოვრების დროსაც ხედობაში მაქვს 90 წლამდე პერიოდი, ასეთი მაღალი მიჯნა მარცვლეული კულტურების წარმოებისა რაიმს არ ქონია. აქ მინდა ისიც გამახამაზეს გამახვილო ყურადღება, რომ წელს უკვე საკუთარი თესლით უზრუნველყოფის პროცენტი 85-87% შეადგენს. ახლა უკვე ვისაც ანალიზის უნარი აქვს, იყო გასაზრდოს, გასული წლის 15-7%, წლამდელი 85-87% და შეასრულა თუ არა რაინის გამგებლობა თავისი დაპირება რაინის მოსახლეობის პროდუქტების უზრუნველყოფასა დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ შევასრულეთ. მომავალ წელს ფაქტურად ჩვენ ალბათ უკვე 100%-იანი უზრუნველყოფა გვექნება საკუთარი თესლის წარმოების. ბატონო კი ციფრები მათვალებენ და ციფრები თავისთავად ძალიან ბევრ ამას ამბობენ. ჩვენ მაყურებელს მინდა კიდევ ის ციფრების გავახსენო. 31331 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი და გთხოვთ რომ ტელეფონიც ამეთვალდეს და გამოგზავნოთ თქვენი შეკითხვები და მაინც ახლა ერთ შეკითხვას წარმოექნება საქმე ბატონო გივი. ეს თვალნათლივია, ხედავს ხალხიც მაყურებელიც ციცის და ვინც უშუალოდ გითხობს ამ ინფორმაციის მასალაგეთ და მაინც მინდა გითხოთ მაინც წლის ბოლოა აი რის გაკეთება გინდობათ კიდევ რაზე გწდებათ გული რომ აი თუნდაც იმ დარგებში სახალხო მეურნეობის დარგებში რაც ვერ გააკეთებთ. მოდი მაშინ ასე ვთქვა ბატონოს. მე გული არაფერზე არ წვრილობს. იმიტომ არ წდება რომ ჯერ ახალგაზრდა ვარ, მუშაობა შემიძლია, ენერგია მაქვს, იმედით შევყურებ მომავალს და თუ რამის გამკეთებელი ვარ, ისეთ ასაკში რომ უნდა გავაკეთო. თანაც მე წორამ თქვი რომ ჩემი სული ჯერ ასაც ასფას არ ვაკეთებ. ამდენად რაც ჩაფიქრებული აქვს გასაკეთებლად ეს ყველაფერი რჩება ვისესრიგში და რჩება პროგრამაში ასე რომ ჯერ გული არაფერზე არ წდება აი როდესაც წავალ აქედან როდესაც დამიძახებენ და მაშინ თუ ვერ შევასწრებ ჩემი ჩარაბი და მაშინ ვთქვი რომ ჯერ არაფერზე არ წდება. ბატონო გები საუბარმა მოიტანა მე მაინც ვიტავთ ქარელელები არ მიწყდნენ რომ ქარეში ძალიან სწრაფად ვრცელდება ჭორი. აი ჩვენი გაზეთი ვერ ვრცელდება ესე როგორც ჭორი ძალიან სწრაფად ვრცელდება. აი ნუ ეს არის ამაზე ლაპარაკი. აი ბატონო გები სხვა სამუშაოზე გადადის. ეს თუ ასია გითხარით ბარე რომ ვიცოდეთ. წლის ვარს. ალბათ ეს ისეთი საკითხია რომელიც ქართლისაიმში ყოველ ფეხს დავიზომ ხდება. და ყველა მეორე პირველობა ვისაც ურთიერთობა მაქვს უკანასკნელი ალბათ 2-3 წლის განმავლობაში բոլო შეკითხვა ყოველთვის მაგით შეხედვა ყოველ მაგ შეკითხვით თავდება მიდიხარ მართლა მიდიხარ თუ არა. მე წერნავს კიდე მინდა გავიგო. მე ვარ ჩემი სახელმწიფო ჯარისკაცი. ხელისუფლების წარმომადგენელი რომელიც დანიშნა პრეზიდენტმა. რომელიც ეკონდებარება ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების საკოორდინაციო სამსახურს, რომლის ხელმძღვანელი ბატონი ბადრი ხატიძეა და პრეზიდენტის წვრილ შიდა-ქართლში ბატონი ირაკლი ბოჭკოვის. როგორც გადაწყვიტავენ ჩემი ხელმძღვანელები და სადაც გადაწყვიტავენ, იქ გამოვავნენ ჩემს საძირულოს იქ შევეცდები საქმე ვაკეთო, მაგრამ ყველა შემთხვევაში ამ ეტაპზე კონკრეტული ლაპარაკი არაფერი არ არის ჩემთვის. Poșențuași ce n-a luat direct, că și o să clar și nu o gai că să visu vor să iemă, mă gândim umbrare să vadă, ne dați mă rog, la Damian, dinați de am subi. Ara poșențuași tu ase datgeba საკითხი და ქალები დააკენებს არის, მე ცნობილი სარგებლობები. ჩვენ მხოლოდ ერთი რამე გვაქვს ჩვენი მიზანი, რა თქმა უნდა, თუ იმ საერთო პრობლემ იმ ხელმძღვანელობაში იქნებით, იქნებაც კიდევ უფრო ყურადღებას მიეცეთ ქალებს საერთოდ. გავაგზავნოთ ბატონო ჩვენ საუბარი ქარელმა მართლაც სასიკეთოდ იწვალა სახე. ვერ დაინახო ეს არ შეიძლება იმიტომ რომ ეს ისეთ რამეა კულტურული შენობობა, კეთილმოწყობა რომ ეს ამას თვალი ხებას პირველ რიგში. და მე არ იყოს ადამიანის ასწავლება.
ხარელში გაჩნდა ცენტრი, ჩვენ მაშინ ქონდა საუბარი რომ ეს გაკეთებული იყო გახსოვთ ჩვენს წინა შეხვედრაში, ეხლა ნამდვილად არის ეს ცენტრი და კიდევ გრძელდება კეთილი მოწყობილება. კიდევ ის გაკეთებას აპირებთ ბატონო. სანამ მაგ შეკითხვაზე პასუხი გაგცემდეთ, მაშინ უნდა შევთავაზოთ ერთ ცნებაზე, რომ ქარელის რაიონის ცენტრი არის ქალაქის ტიპის დასახლება და თუ ამაზე შევთავაზებთ, რომ ასეც არის, მაშინ ამის იქით იშლება ის პროგრამა, რომელიც ხელისუფლება უნდა გააკეთოს. პირველ და უმთავრესი არის ის, რომ უნდა ქარელის განვითარების გენერალური გეგმა დამუშავდეს, რომელიც სადღაც 50-60 წლების დასაწყისში იქნა ადრე დამუშავებული და დღეს მიხედვად ჭირდება. მე აუცილებლად აუცილებლად მისახედია ინფრასტრუქტურა. აღსადგენია კანალიზაცია, მიწისქვეშა კომუნიკაცია, იერსახე და რაც ყველაზე მთავარია მისასვლელი გზები ჩვენ. ესე ცენტრალურ ნაწილს თუ გამოვშავთ 4-5 ქუჩას, შიგნით ქუჩები, აი სოფლის ორგანიზების დონეზე გვაქვს დატოვებული. სოფლის ორგანიზების დონეზე. ასე რომ ძალიან ბევრი საქმეა გასაკეთებელი. ძალიან ბევრი საქმეა. ამ საქმეების გასაკეთებლად მატერიალური შესაძლებლობებია, სახსრებია საჭირო, ფულია საჭირო. ფულისათვის კი შრომაა საჭირო. ხელები დაკაპიტებული მუშაობა საჭირო. საწარმო სიმძლავრეების ამოქმედებაა საჭირო. სოფლის მეურნეობის გამართული მუშაობაა საჭირო და რაც ყველაზე მთავარია, ხალხმა უნდა გაითავისოს. ხალხმა უნდა გაითავისოს გარკვეულება, რომ რაიონში საკეთებელი საქმე მათი გასაკეთებელია და რაც რაიონში გაკეთდება, მას გივი გაგეძე კარგად კი აწაებებს და აქ დარჩება. ერთ-ერთი კონკრეტული მაგალითი უნდა მოვიტანო. მაგალითად ელექტროენერგია ამ დღეებში არ აქვს მომზადებულებოდა. მე და ბატონი ბადრი, გენერალური დირექტორი ტელეკომპანიისა, ვათვალიერებდით კავშირ გაუჩერებაზე გვერდზე ქუჩაში გადავიხადეთ. დღეს ისი 12 საათზე, პირველ საათზე რა თუნდა მოსახლეობა სეზონში რომ ნატურა განათებული იყოს. გუნდები უნდა გაუხდებას. აი სწორედ მანამდე მივედით, სანამ არ გაითავისებს ყველა რომ ეს რაიონული ცენტრი და რაიონი ყველასია და ყველა საფიქრალია და ეკონომიურად ცხოვრება ყველასაც საუცილებელია. ჩვენ აი პრობლემებს რომელიც ჩავთვალეთ, რომელიც გასაკეთებელია ხომ. მაგრამ ეს საკითხები აუცილებლად გადასაწყვეტია. კიდევ მეორე თუ გვაქვს პრეტენზია იმისათვის, ჩვენ ვართ ქალაქის ტიპის დასახლება. მაშინ საკითხები აუცილებელია იმ სახის ჩამოსაყალიბებლად, როგორადაც პრეტენზია უნდა გქონდეს ნებისმიერ საზოგადოებას. თუ არ მაშინ ისე აზრია გაქვს ჩვენ. შეკითხები შემიძლია ბატონო გიგი ჯერ რამდენიმე შეკითხვა გვაქვს ჩვენ სტუდიას და შემდეგ რა თქმა უნდა იმედი იქონიათ ყველა შეკითხვაზე პასუხი გაეცემა. ერთი ასეთი კითხვა ბატონო გიგი. თქვენი მოსვლისთანავე, თქვენი ხელმძღვანელობის დაწყებისთანავე ქარელის რაიონში დაიწყო საკადრო ცვლილებები და საკადრო შესამჩნევად მოხდეს ყველაფერი. თქვენ როგორ ფიქრობთ? გაამართლეს თქვენმა დანიშნულმა კადრებმა? თუ მაშინ ორი საუნაწილებლად გუთეში. მართლობით აპარატში მოყვანილი ხალხი და სახალხო მეურნეობის სხვადასხვა დარგებში შემოყვანილი ხალხი. მე მიმაჩნია, რომ მართლობით აპარატში მოყვანილმა ხალხმა ძირითადში გაამართლა. ეს რომ ასე არ იყოს, მარტო გივი გაგენდე რაც არ უნდა ფენომენი იყო და რაც არ უნდა დიდი სურვილი ქონდეს საქმის კეთების საქმის მეურნეობა. მაგრამ მე შემთხვევით არ დავყავი საკითხი უმოწილედ. აი სახალხო მეურნეობის დარგებში ხელმძღვანელება და განსაკუთრებით სოფლის მეურნეობაში მოყვანილი ხალხი კონცერნული მართლობდა და გარკვეული შესწავლები საკადრო შერჩევისა დაშვებული იქნა. თუმცა კი მე შემიძლია ერთი რამე დავამატო თავიდან რომ აქამდე როდესაც მე საკადროს ვწვიტავდი მე რეკომენდაციებს მაძლევდი და რჩევას მაძლევდნენ ამა თუ იმ პიროვნების დასაწინაურებლად. და შეცდომის დაშვების ალბათობაც უფრო მეტი იყო. დღეს როდესაც გარკვეულ პერიოდში ჩემი კარიერის მოღვაწეობისა გაიარა და დღეს როდესაც მე ხალხი გავიცანი, დღეს როდესაც მე გავერკვიე
პიროვნულ შესაძლებლობებში ამა თუ იმ პიროვნებისა კომპეტენციაში და კვალიფიკაციაში ეს უკვე ნაკლებად ამას შეცვლილი დაშლის. მაგრამ მე უნდა აღიარო შეცვლილი დაშლილი მაქვს საკადრო საკითხებში. საკითხის გადაწყვეტილებას. თუმცა აქ მე დაგითხრათ, რომ უკანასკნელ პერიოდში გამგებლობამ ძირითადი აქცენტი აიღო ახალგაზრდა კადრების. როგორც ხედავთ, სინათლე გამოერთა მოულოდნელად ერთ რამ მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ჩვენ გადაცემას, დევნერ გადაცემას საკმაოდ დიდი ნაწილი უყურებს რაიონისა, ჩართულია თითქმის ყველა ტელევიზორი. თორმაც იქნება რომ შეიძლება დამატებითი სათბურები გამოირთოს, რომ ასეთი საქმე მოხდეს. და იმედია რომ გავაგრძელებთ ეს ბუნებრივი ამბავია. ჩვენ საუბრობთ ბატონობრივი კადრებზე. ახალგაზრდა კადრებზე. ზუსტად მაგას გასაგებია. აქტიურად ჩვენ აქცენტებთ ახალგაზრდა კადრის მოზიდვაზე. ეს თავისთავად გასაგებია, იმიტომ რომ პანდემიის დღე ახალგაზრდობაზე დამოკიდებული და იმაზე თუ როგორ იქნებიან მომზადებული როგორ ჩვენს გამოავლენა სახელმწიფოების მართვის როდესაც ჩვენ პანდემიური დამოკიდებული. ვინაც უკანასკნელ განგოვლებას ესწრებოდა და უსმენდნენ ახალგაზრდა კადრების მიერ მომზადებულ საკითხებს მგონია რომ სიამაყის გუმბათსა დამადებოდეთ იმდენად კვალიფიციურად თემდელ საქმის სულით იყო საკითხები წარმოჩენილი და გამოდანილი განგოვლაზე გასახდელი. გამგებო მომავალშიც სერიოზულ პრობლემას დაუთმობს. ახალი სახელების ახალგაზრდა კადრების წარმოჩენით და დაწინაურებას. ბატონო, აი ხანდახან იქნება თითქოს არიან ადამიანები, რომლებსაც თქვათ ეჩვენებათ, რომ ისინი საქმეს აკეთებენ, მაგრამ მაინც წავიდნენ სამსახურიდან ამბობენ ხოლმე, რომ ბატონიგები შეიძლება ცოტა მკაცრი გამწვანებია, ეს ასეა. ალბათ არის კიდევაც, იმიტომ რომ მე ძალიან მუშაობთ ვარ საკუთარ თავისადმი და შესაბამისად ძალიან სერიოზულად პრეტენზიული ვარ სპეციალისტად. მე არ მეყავს ნახევრად გაკეთებული საქმე. თუ ჩაიფიქრებ, კიდევაც უნდა გააკეთო. თუ იკისრებ, უნდა შეასრულო. თუ არა და მომაცხონებულო, თოგი ხელზე არავის არ შეუძლია და არავის არ მომყოლიხა. თუ მოხდი სამსახურში, დღე და ღამე გაასრულო და გააკეთო. თუ არა გადაგუძა და შენ აღდის მოვა ისეთი კაცი, ვინაც შეასრულოს. ვარ მე ძალიან სერიოზულად ვაღიარებ ვარ მაგას რომ ხანისხან შეიძლება უხეშობამდეს კი გადადის ჩემი მოქმედება მაშინ როდესაც ვხედავ დავალება რომელიც გასაკეთებ მიცემულ დავალება შესაძლებელია აუცილებელია და შეუძლებელი კი არ არის უყურადღებობის გამო არ გაკეთდა მე ასეთ ხალხთან მიქრები უხეში მაგრამ ჩემში საოცრად არის განვითარებული მადლიერების ზრდა და მე შემიძლია დავაფასო და შევაფასო და ვნიშნო ნებისმიერი სამსახურის ხელმძღვანელის თუ ჩემი გვერდით პიროვნების დამოკიდებულება საქმის გადაწყვეტასთან დაკავშირებით. თქვენ ხშირად ითქვან და ხაზს უსვამთ, რომ აქ მთავარი არის პროფესიონალიზმი მუშაობაში. ეს კატეგორია და საერთოდ ეს პრინციპი ალბათ უცხოარ უნდა იყოს ჩვენი ხალხისათვის რამდენადაც ცივილიზებული სახელმწიფოების ამოსავალი მაინც ეს არის პირველ შემთხვევაში როგორც ამბობენ რომ მეკუდემ უნდა შეკეროს და მეკურები გამოაცხოს რომ თითოეული თავის საქმეში პროფესიონალი უნდა იყოს. მე ერთი ფაქტი მინდა მოვუყვე პროფესორ მაგალითად რომ წლების განმავლობაში გასწავლდი თქვენ ბატონები თათბირებს და წლების განმავლობაში განმავლობაში რეთქას და ხშირად არ არის დასამალი და დაღლილები გამოდიოდით ხოლმე სტომებიდან თათბირებთან. მე მინდა გულახდილად თქვა ეს რომ აი თქვენს მიერ ის ნებისმიერი სტომა თათბირი რომელიც თქვენსკენ არის წაყვანები ხელოვნებამდე არის ამაღლებული. და გამოდიხარ და ადამიანს სიამოვნებს ის რაც იგმოის. მე ვიცი რომ მაგის შეფასებელი მე ვერ ვიქნები, უნდა იყოს თქვენ და ის ხალხი ვინაც ესწრება ამ თათბირებზე განგოვლების ხომს, მაგრამ თქვენ შეკითხვას თვითონ გაეცით პასუხი. პოლიტიკაში უნდა იმუშაოს პოლიტიკოსმა, ორი მეკარე უნდა გამოაცხოს, ხარაზმად ერთსაცმელი შექმნას. ვინაც ხალხურ სადემოს პრესას და ვინაც უსმენს პრეზიდენტის გამოსვლებს, ის აუცილებლად გაამახვილებდა ყურადღებას ერთ ფაქტს. ბატონო პრეზიდენტმა განაცხადა 1997 წელი საქართველოს პოლიტიკურ და ეკონომიკურ ცხოვრებაში გარდამტეხი წელი იქნება და ყველა პიროვნებამ, ყველა სახელმწიფო მოხელემ,
თუ სამეურნეო მუშაკმა თავისი ადგილი უნდა იპოვოს. ყველა უნდა დაждდეს იქ, რისი გაკეთებაც ხელისუფლება და რისი შემსრულებელიც არის. და აქედან გამომდინარე უკვე დღის შედგება ის საკითხი, რასაც მე ერთ წელს განმავლობაში ვაპარაკობ, კომპეტენტურობა და კვალიფიკაცია. ის ვინც ნახევრად საქმის გამკეთებელია, და ის ვისაც საქმის კეთების სურვილი არ აქვს, მაგრამ თანამდებობას ეკუთვნება, ვეღარ შეძლებს თავის შენარჩუნებას. დღემდე ცხოვრება იმგვარად მიდიოდა, რომ ერთი და ორი პიროვნების აქტიურობის ფონზე შეიძლებოდა მექანიზმის დაბოლიერება. მაგრამ უკვე ბოდიში ასეთი ცხოვრება უკვე აღარ იქნება. ჩვენ უკვე დავადებით იმ გზას, რომელმაც უნდა ტაძრამდე მივიყვანოს და ამ ტაძრამდე მისაწვლელი გზა იმდენად რთულია, იმდენად შრომადებადია და იმდენად მძაფრია, რომ თუ ყველა მარაგედა თავისი გაკეთებული, საქმე არ გამოვა. ამდენად ყველამ უნდა გაითავისოს ეს და ყველამ უნდა განსაზღვროს. შეუძლია თუ არა იქ ჯდომა სადაც ზის და შეუძლია თუ არა იქ საქმის კეთება სადაც უნდა საქმის კეთება აუცილებელია. თუ არა და მე დასწრებს ეს უნდა გააკეთებე ჩვენ გავაკეთებთ. უნებრივია ჩვენც ვახება ჟურნალისტებსა, ჟურნალისტები თავის საქმე უნდა აკეთოს. რა თქმა უნდა, მithumetes მასმედიაზე თავის საქმე და მასმედიაზე მეორე არის დამოკიდებული საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში, საზოგადოებრივ აზრის ფორმირება, ნამდვილად ჟურნალისტებზე, ტელევიზიაზე, პრესაზე და განსაკუთრებით კიდევ ჟურნალისტებზე ეს ბატონო გიორგი შემოვიდა რამდენიმე შეკითხვა, განათან ალბათ მოგემატება შეკითხვები. აი ერთი ასეთი კითხვა და ამ ესეთი კითხვა მეორდება კიდევ სხვაგანაც. მართალია თუ არა აბულხალოში თათრების ჩამოსახლება. ეს ალბათ გულისხმობენ თურქმესხებს. მე ასე მგონია რაღაც. გაგიზდები რა, ზუსტად თვითონ ლაპარაკობთ. ჭორის სინდრომი. მე წერამ თქვი რომ ქარელის რაიონში ჩემი მოღვაწეობის ეს წელიწადი და 3 თვე ლამაზად გასახსენებელი წელი იქნება და მაგ პერიოდი იქნება მეთქი და ალბათ ერთ-ერთი საინტერესო ფურცელი ჩემს ბიოგრაფიაში, მაგრამ ერთადერთი როდესაც ქარელიდან წავალ, რაც გამყვება, ცუდად გასახსენებლად, ის არის რომ ქარელში განსაკუთრებით არის გაფეტიშებული ჭორავება. საიდან მოიგონეს, როგორ მოიგონეს, სადან უთხარეს, ან საიდან ვინ მოიგონა ასეთი რამე. არის ერთი ასეთი ფაქტი. წლების განმავლობაში აბულხალოს სათიბები და საძოვრები გადაცემული იყო გვერდზინეთის საზოგადო სამეურნეო საწარმოზე. იმის გამო რომ აქ სამანქანო გზა არ იყო და ვერ ახერხებდა ქარელის რაიონი იქ თიბის ჩატარებას ან საკვების დამზადებას გვერდზინეთის საზოგადო სამეურნეო საწარმოს აბულხალოს საძოვრები გადაცემული ჰქონდა არენდით ლევიტანას მოსახლეობაზე და ნატურით გვერდზინეთი იღებდა ლევიტანასაგან გადასახადს, რომელიც სამწუხაროდ არსად რეგისტრირებული არ არის. აი ახლა მე კარგი კაცი მაშინ ვიქნებოდი რომ პროკურატურა ჩამესვა და ყოველწლიურად გრამ-გრამობით ამეზომა და დამეზუსტებინა საქმედიოდა ის ნატურთან მოგებული მოსავალი. მე ახლა წელს ასეთ რამ გადაწყვეტილება მივიღე. იმის გამო რომ წელს ქარელის რაიონი მზად არ არის კვლავ ამ აბულხალოს საქმეების გამოყენებისათვის გზის უქონობის გამო რატომ უნდა ვიღაცა მისარგებლოს ამით? ამიტომ არ ჯობია ის ხელშეკრულება მე გაუფორმო იმ მოსახლეობას და იქიდან შემოსავალი პირდაპირ ბიუჯეტში შემოვიდეს და სხვა ჯიბეს შეაჩაიდოს. აი ეს არის ბატონო მასო ამაზეა ლაპარაკი. და ვიღაცას არ არწმობს ეს და ამიტომ უკვე დაიწყო ჭორების გამცემება. მე კიდევ ხაზგასმით ვამბობ. მე ყოველთვის ვიყავი და ვიქნები ასეთი სიმახინჯების წინააღმდეგ მებრძოლი. არ დაუშვებ ამას რომ რაც შეიძლება ხალხის სამსახურში ჩაგდეს ვიღაცებმა თავის ჯიბეს ჩაიდო. 2 წლის განმავლობაში ნატურაში ხორცი, ნატურაში ყველი, ერგო, საქმედიო და მედიოდა საკუთარ ჯიბეში. და ეხლა აღარ მოსწონთ ეს რომ გამოვაცალე ხელიდან. და დაიწყეს უკვე ჭორების გამცემება. არავითარი თათრები აბულხალოში არ შემოდიან, ლაპარაკია ჩვენთვის გამოუყენებელი მიწების დროებით გადაცემაზე. უკვე ოფიციალური არხები, რომ შემოსავალი გადასახად მიწის განსახად შემოვიდეს სამეურნეო ბიუჯეტში და ქარელის ბიუჯეტში. ამაზეა ლაპარაკი. ესე იგი ეს წარმოარსებობს და მე მიმართო ქარელებს ხალხო დაანებეთ ჭორაობას თავი. საქმე აკეთეთ, საქმე გაითავისეთ, დამით უფრო მეტ საქმეს გავაკეთეთ. ბატონო მასწავლებლები იძლევიან ასეთ შეკითხვას. უნდა მომატებოდათ ბიუჯეტ ადგილობრივი ბიუჯეტიდან ხელფასზე 2 ლარი. ეს 2 ლარი, მაგრამ ამ პედაგოგებმა ერთი რამე უნდა იცოდნენ, რომ ჩვენ როდესაც ასეთი დაპირება მივეცით, არ ქონდა ქარელის სამეურნეო გამგეობას გათვალისწინებული
რომ ჩვენ თუ მოგვიწევდა ხელფასების გაორმაგებული ხელფასების გაცემა. როდესაც სახელმწიფო მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, მე მაშინ ტელევიზიაში განმარტებაც მივეცი. რესპუბლიკურ ბიუჯეტს უნდა დაეფინანსებინა ეს მიმართებული ხელფასები. მაგრამ რესპუბლიკაში არსებული სიზნელების გამო რესპუბლიკამ ვერ შეძლო ამომატებული ხელფასებისათვის დოტაციის ქარისანი საერთოდ მარტო ქარისანი არ მქონდობაში რესპუბლიკის რაიონებისათვის მიცემა და დაგვარ ადგილობრივ ბიუჯეტს ხელფასების გაცემა. მე ვუთხარი და მინდა პედაგოგურმა საზოგადოებამ იცოდეს რომ ქარანის რაიონი პირველი რაიონი იყო რესპუბლიკაში რომელმაც გაუმაგრებული ხელფასების გაცემა დაიწყო ადგილობრივი ბიუჯეტის ხარჯზე. და ეხლა რა მომატებაზე ლაპარაკი. როდესაც სხვა საქმისათვის გათვალისწინებული ხარჯები იძულებული გავხდით მოგვეზიდა პედაგოგებისათვის ხელფასებში. გავაკეთე პედაგოგების შეკითხვათა თემა, კალია გარკვეული. ერთი ასეთი შეკითხვა. პედაგოგებს მარცვლეული სასოფლო-სამეურნეო პროდუქტები უნდა მიიღოთ შეღავათიან ფასებში. არ გადამრიო ხალხო, ორჯერ გავაკეთებთ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის ბაზრობა ქარელში სასაფლაოსთან და 1 კილოგრამი არც მარცვალი განეგო, არც კომოსო განეგო, არც ჭარხალი განეგო, არც საფრი არ განეგულა. რაზეა საფრანგეთი გაიგდება? აი კიდია თორე გამოვიდა, კიდია. ეხლა ჩვენ ხო კარგად ვიცით რომ ქარელსანი ძირითადად სასოფლო-სამეურნეო სოფლის რაიონია და ყველას აქვს დამხმარე მეურნეობა და ყველას ახავს, ყველას მოყავს კომპოსტო, ჭარხალი, ცხაფრიც და ლობიოც. და ძირითადად ეს პროდუქცია უნდა გამოვიტანო გასაბრიდად ხო? რომ კიდევ მეორე გორჯო ჩავაკარეთ, მასუბრა და 1 გრამი არ გაყიდულა. თორე თუნებავთ კი ბატონო არ არის იმიტომ რომ გამოვიტანო და მე რაც როგორც წესი შეკითხვებს არცაც ხელმოწერა არ აქვს, მაგრამ ჩვენ ახლა ამით განსაზღვრო. და საერთოდ ერთი რამე მინდა ბატონო მასუბრა, მიცოდეთ და ტელევიზიითაც მე მოსახლეობას უთხრა. წელს იმდენი გაკეთდა პედაგოგიური საზოგადოებისათვის პედაგოგებისათვის და სკოლისათვის, რაც უკანასკნელ 10 წლის განმავლობაში ქარელში არ გაკეთდა. შეიძლება მე მისაკუთროს კულტურის დარგის მუშაკებმა. სერიოზულად უნდა მისაკუთროს ჯანმრთელობის დარგის მუშაკებმა, მაგრამ ცოტა ნაკლებად ალბათ პედაგოგურმა საზოგადოებამ. ეს მინდა რომ გაითავისო პედაგოგები. აქ არის ისე პედაგოგების ასეთი აპრობლემები, განეცით პასუხი, მაგრამ მაინც შეკითხვა რომ არ დარჩეს ყურადღების გარეშე პედაგოგებს ხელფასი მთელი თვის დაგვიანებით გვეძლება. არ არის სწორი. ეხლა როგორ მე არ ვიცი ეხლა ვისთვის, მაგრამ პედაგოგი განათლებული ფიგურაა ჩვენი ინტელიგენციის საზოგადოებისა და უნდა იცოს როგორ ეხლა დეკემბრის თვეში მე დეკემბრის სამრიცშო დეკემბრის ხელფასს არ გავცემ. ეს ყველასაც ფაქტია, მე რა გარანტია მაქვს რომ მამა დაუშვათ გივი გაგნიძე, რომელიც ქალისპირო საშუალო სკოლაში ხელფასს აიღებს 2 დეკემბერს თვის ბოლომდე იმუშავებს. რა გარანტია მაქვს? როგორც წესია ცივილიზებულ საზოგადოებაში დეკემბერში იძლევა ნოემბრის ხელფასი და იანვარში გაიცემა დეკემბრის ხელფასი. სადან ერთი თვის ჩამორჩენა. ჩვენ დეკემბრის ხელფასები დაფარული გვაქვს. ესე იგი დეკემბერში დავიცით ნოემბრის ხელფასები, იანვარში გაიცემა დეკემბრის ხელფასები. როგორ წესი დარიგია? როგორ თვის დასაწყისში გავცე თვის ხელფასი მაშინ როდესაც არ მაქვს გარანტია მამანი და მამანი იქნება სამუშაოზე. აბსოლუტურად არ არის ერთადერთი რაიონი კიდევ მეორე ქარელის რაიონი, რომელიც საბიუჯეტო დაწესებულის დასახლებულ მუშაკებს ხელფასს აძლევს თავის დროულად. წავიდნენ ბატონო და გვერდით სოფლებში გვერდით რაიონებში კითხავენ მე არავის არ მედრები ყველა ჩემი მეგობრები არიან ჩემი მეზობლები არიან მაგრამ იგი თქო ნებავთ ხაშეში ნებავთ კასში კასში ნებავთ გორში პედაგოგები რომელთვის ხელფასებს ექნება და მაშინ ალბათ მაშინ უფრო დააფასებენ ქარელის რაიონის გამგეობის ძალისხმევას ხელფასებით უზრუნველყოფასთან დაკავშირებით. არა მე ამას ისე კი არ ვიგებრო პრეტენზია უბრალოდ განმარტებელს ვაზრობ საქართველოს. ეხლა ელექტროენერგიის სისტემა ისე შემოვიდა თავისთავად რომ მაინც საჭირო არის. თავისთავად გასაგებია ჩვენი გადაცემის დროს შეცვლა ელექტროენერგიის მოწოდება და ახლა მოსახლეობას ეს აკეთებს თუ თავისთავად. თბილისმა გადმოსწავლა რომ ქარელი არის ელექტროენერგიის საუკეთესო გადამხდელი და რატომ არ მოეწოდება საუკეთესო პროფესიונალი. დედათ მაგას არ კითხულობენ რის ხარჯია ქარელისების საუკეთესო გადამხდელი. ქარელის რაიონის საუკეთესო გადამხდელი არის იმის ხარჯზე რომ ჩვენ ნარჩენი თანხები ამოგვაქვს და ორგანიზაციებთან ვკარჭავთ ამ დაგვრეთორე. თვითონ მოსახლეობა როგორ არის გადამხდის უნარიანია, რატომ მაგას არ კითხულობენ? ეს რაც გაკეთდა და ეს შეფასებები რომელიც პრეზიდენტის მხრიდან ქარელის რაიონისადმი ითქვა, ეს არის ელექტროკომპანიის ახალი შემადგენლობის და გამგეობის მუშაკთა შესაბამის დამსახურების დიდი ძალისხმევის შედეგი ბატონო ვასო და მე მინდა ეს მოსახლეობა მიცოდოს. მაგრამ ამის ფონზეც კი მე მინდა მოსახლეობას ერთი ელემენტარული ციფრი მივაწოდო. წელს 11 წლის მონაცემებით 9.300.000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოხმარებული ქარელის რაიონში.
მაშინ როდესაც გასული წლის 11 თვეში 6800 კილოვატი ელექტროენერგია მოხმარდა. 2.800.000 დაახლოებით საათს თუ ახსოვთ 2.800.000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია გასულ წლთან შედარებით მეტი არის მოხმარებული. თუ გავითვალისწინებთ საშუალო მოხმარება ელექტროენერგიისა თვეში კარელსენსაც 1 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია, საშუალოდ ჩვენ 3 თვის წინ წლებით მივდივართ. ეხლა ყველაფერი შედარებით არის, არა? ანალიზი უნდა გქონდეს, უნდა შევადაროთ გასულ წლთან შედარებით დღესავე მდგომარეობა. თუ არ გავითვალისწინებთ 20 დეკემბრიდან 25 დეკემბრამდე სტიქიური მოვლენების გამო დაზიანებიდან გამომდინარე, რომ ელექტროენერგია შებრუნებით მოწოდებოდა, რა თქმა უნდა, იდეალური არ არის. უსასრულია რომ კონტექსტის მდგომარეობა იყოს, მაგრამ შედარება რა შეიძლება დაუბრუნოთ ხალისთან, ამის ესეც უნდა გითხრან ხოლმე, რომ ჩვენს იმ ხალისი და სტიმული კონტექსტ მუშაობისათვის უკლად წყალში ვიღებებარო მეგეც არ გაიგებია ხალისი. არა, რა თქმა უნდა, ახალ წელთან შედარებით მე მინდა მოსახლეობა ჩვენი კარლის რაიონსა დამამშვიდო და დავყიდო, რომ ფაქტიურად ხვალინდელიდან 30-31 რიცხვი პირველი 2 რიცხვი 4 დღის განმავლობაში კარლის რაიონის მოსახლეობას ყველაფერს გავაკეთებთ, მაქსიმალურად ვიმუშავებთ, დღე-დაბანის გავსვათ იმისათვის, რომ ელექტროენერგია შევფერხოთ. 31 პირველი და პირველი 2 რიცხვი ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, შევაწუხებთ ყველას, ამოვქმედებთ ყველა ბერკეტს, გამოვიყენებთ ყველა საშუალებას ურთიერთობებისა, თუნდაც საძმო შეწყობას დაგვიჭირდეს და ეს ოთხივე კარლსენის ელექტროენერგია უნდა ქონდეს შევფერხოთ. თუმცა გუშინდელი დღიდანაც უკვე იქნება გარკვეული შეღავათები და ეს ყველაფერი ელექტროკომპანიის მუშაობის. მარტო ჩვენ გამოგვიერთეს ვადამები სოლობისას გადავშოთ ჩვენ ავიდებით ამას. ამ შეკითხვაზე პასუხი არის რაც მოვლენები ხოსდება მაგურებლებო. ერთი ახალი ჭორი მინდა გითხრათ. ჭორები ზამერაბარგებ თუ ინდელად კრიტიკულად ვარ ქარელში ამ ჭორების გაცემის რაღაც სისტემა არსებობს ეთქობა. არა, ერთი ის არის, აი, ზამხესის გახსნასთან დაკავშირებით. აიხსნაო ესო და მე როგორ იქნება საქმე. რა, ხლა ეგეც არ მითხრა, რომ ზამხესი არ მუშაობს და არ დაიხსნაო და ის გენერატორი და ტურბინები მოსაჩვენებლად დგას. ესე ჭორია რომ არ მუშაობსო? ხო, არას დაახლოებით. ყველა სიახლეს აქვს თავისი სიკვდილი. გაიხსნა ზამგეს, ხო? მთელი ამ 61 წლის შემდგომ ეს აქი ხომ მოქმედოთ. როდესაც დატვირთვით გაიშვა წყალი, დატვირთვით ამოყვესა ზამგესი, რამოდენიმე ადგილას გაუშვა. არხი. როგორ გონიათ ეხლა რა დაზიანებული არხი გამუშავებია და მე გადახეთქილიყო და მოსახლეობა დაეთქო რა, ესე ჯობდა. ამიტომ რამოდენიმე დღე გაჩერდა ზამგესი. გაკეთდა სარემონტო სამუშაოები, ამ დღეს დაზიანებული ადგილი და დღეს მუშაობს ამ ესერჩული. კი, მუშაობს. ამაზე მხოლოდ ლაპარაკი იყო ხოლმე, ახლა რეალურად გაკეთდა ეს ზამგესი და რეალურად დაიწყო. ესეც იყო დაპირება, მე მაშინ როდესაც ჩამოვედი, მაშინ ვთქვი, რომ ჩვენ ამას გავაკეთებთ და გავაკეთებთ. თუ კარგად ვიქენით, ერთად ვიქენით და ხელი არაფერ მასშტაბიშალა, მე ვფიქრობ, რომ მომავალ წლიდან შანშაკეთ გესის ამოქმედებისთვისაც ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადავდგათ და თუ ამის გადაწყვეტა შევძლებთ, ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ კარლის რაიონის მოსახლეობისათვის ელექტროენერგიის საკითხი პრობლემა აღარ იქნება. და საერთოდ კი მინდა დავამშვიდო, რომ ერთი რამე იცოდეს ქარელის მოსახლეობა. ჩვენ დღეს ქარელის გამგეობას აბსოლუტური თანადგომა გვაქვს სამხარეო ადმინისტრაციისგან. ბატონ ირაკლი ბოჭორძის სახით. აბსოლუტური თანადგომა გვაქვს ბატონი ბადრის ხატის სახით და მინდა ხაზი გაუსვა, რომ უკანასკნელ პერიოდში მიღწეული შედეგების გამო ქარელის რაიონი პრეზიდენტის ყურადღების არეში მოხვდა და საკმარისად სერიოზულ თანადგომას გუცხადეს პრეზიდენტი იმ კურსის განხორციელებისათვის, რომელიც ქარელის რაიონში აღებული აღშენებლობისა და ცხოვრების დანერგისათვის. მაგრამ ბატონები შევეხეთ ელექტროენერგიას აქ გაზზეც არის შემოსული შეგვიძლია გაზი გვექნება თუ არა ისე. ლაპარაკებთ ბუნებრივ გაზზე. მე დღესაც შემიძლია ბატონებო გავცე განკარგულება და ჩავთო გაზი. მაგრამ ამ 5 წლის უმოქმედობის გამო იმდენად არის დაზიანებული მიწისქვეშა კომუნიკაციები, რომ ორი აფეთქება უკვე მეყობა. ეხლა ერთადერთი გამოსავალია, რომ გამოზამხულდება სადღაც მარტის თვიდან დავიწყოთ ამ გაზის მიღდაყალილობის აღდგენა და სარემონტო სამუშაოები. თორემ კი ბატონო მე თვითონ არ ეშინია ხალხს. თვითონ ხალხი
ფსიქოლოგიურად მზად არის მოსამოდელი საფრთხისათვის, მე შემიძლია გავსე განკარგულად ჩაერთოს მას. მაგრამ ამის ფონზე პარალელურად გადავდის უნარიანობისადმი წამოიწევს და აღწევისადმი წამოიწევს. მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც არის საფრთხე. მე ნამდვილად მეშინია. ერთი აფეთქება სვერპილი დამთავრდა, მეორე აფეთქება აგარაში მართალია ადამიანის სვერპი არ მოყოლია, მაგრამ ფიზიკური ტრავმა მოყვა და მატერიალური ზარალი რაიმმა განიცა. მე მეშინია, ნამდვილად მეშინია, იმიტომ რომ დაზიანებულია მიწისქვეშა კომუნიკაცია და რა ვქნა. და მე ხუმრობი ცოტა ემოცია შემოდან კი ვარო ხელი ჯოხი არ იქნიოდა უცბად არაბდეს ყველაფერი. აი მე როგორ გითხარით ძალიან სწორი შესაძლებელი აქვს. ახლა შეკითხვა უკვე იმის შემდეგ შეეთქვა მანანის მოიხსნა ცენტრალურმა ტელევიზიამ გამოსცა რომ ძამფიასი გამუშავდა მაგრამ მომდა გავიწევს. საგოდის გამოსა მე გადაცი მანანის ხიასა. აქ არის ზოგიერთი კონკრეტული თქვა საბჭოს ქუჩაზე ოძელაშვილის ქუჩაზე. საბჭოთა ოძელაშვილის ქუჩაზე ძალიან ნაკლებად არის ელექტროენერგია ესეთი. ახლა არ ვიცი მე ოძელაშვილის ქუჩა, საბჭოს ქუჩა, მაგრამ თუ ინფორმაციას არ მოგვაწვდა ამ შეკითხვის ბატონები ჩვენ დავეტოვებთ და შეგვიძლია მოვიდან. მაგრამ ჩვენ მოდესაც დაბრუნდებით აგერ ოძელაშვილის ქუჩა, საბჭოს ქუჩის მოცხოვრებლებს დავდიდები რომ გამგებაში მისულსანავე დაინტერესდები და ვნახა რატომ არის შეფერხები. მაშინ როდესაც ელექტროენერგია აქ არის, როცა არ არის მეოთხეწამი პრეზიდენტი. აქ კონკრეტულად აი ჭავჭავაძის ქუჩაზე ქრივიშვილი მარნელის ეზო დატბორილია არხის წყლით. იმართეთ მერიას, მაგრამ შედეგი არ აქვს და ასე. ახლა პრინციპში გვარები და სახელები ახლა მე ჯერ კიდევ ვერ ავამზად რომ ვიცოდე, არ ავამზად რომ ვიცოდე, მაგრამ თუ ეს ის ბინა რომელიც თაობაზეც ქალბატონი იყო ჩემთან პარასკევს და მერიც ქარელის მერსაც ველაპარაკე ამის თაობაზე. ამ საკითხი კონტროლზე მაკამპანიით არ უშაბათიდან ალბათ დაიწყო მაგ საკითხის გადაწყვეტა. თუ ის პიროვნება არის. ამ კითხვასაც ასევე თქვენს საკითხში. შემდეგ როდის დაიწყო და გამგეობიდან კომისარიატამდე გზის მშენებლობა ასეთი შეკითხვაც არის. მე მასეთი დაპირება არც არასდროს არ მქონია და არ დაგკვირდებოდით, იმიტომ რომ ჯერ ელემენტარულად უფრო ყოფითი საკითხებია ქარელის წამში რაიონული ცენტრისათვის გადასაწყვეტი. და მაგის კარგი პასუხი ვერ მოხდა. ასე. აი სულბათაშვილი ნოდარის ოჯახი გეკითხება. უსახსრობის გამო ვერ ვიხდით სხვადასხვა სახის გადასახადებს თუ არის რაიმე შეღავათები. რა როგორი პასუხი გაგცეთ ხალხს რა მე თვითონაც არ ვიცი. სახელმწიფო სტრუქტურები შეიცვალა. წყობა შეიცვალა სახელმწიფოებრივი. შემოვიდა ცნება ასეთი პოლიტიკურ ურთიერთობაში. წყალი გინდა იყიდე, შუქი გინდა იყიდე, პური გინდა იყიდე. მე რა შეღავათები დავფრიდე ხალხს არ ვიცი. მე პასუხისგებლობა მეკისრება იმისათვის რომ შეფერხება არ იყოს ელექტროენერგიაზე, შეძლების დაგვარად ქვეყანაში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, შეფერხება არ იყოს წყალზე, მოგიწვევდეს. დანარჩენი უნარიანობა. ხელშეწყობილ ფაქტორები კი უნდა შევქმნა მე რა თქმა უნდა. რაიონში მაგრამ უკვე შეიძლება დამოკიდო. თუ შეგიძლია გაზი უნდა იყიდო, თუ შეგიძლია ელექტროენერგია უნდა იყიდო. მაგრამ კიდევ მეორე გარკვეული სოციალური დაცვის მექანიზმი ასეთი კატეგორიის მოსახლეობისა ალბათ უნდა შევქმნათ. ასე რომ მე არ გამიგოს ეს მოსახლეობა რომ ამ კითხვისაგან გავედი და პასუხს მომიწევი არა. ამდენ არ მომიწევი პასუხს. მაგრამ მიუხედავად დადებითი ტენდენციებისა, მიუხედავად ქვეყანაში მიმდინარე აღმავლობისა და ამშენებლობის პროცესებისა, ჯერ კიდევ ვართ ჩილში და ჯერ კიდევ გვაქვს სიზნელები და ჩვენ ეს არასდროს არ დაგვიმალია და რომ დავმალოთ რა თავისთავად საწარმოო ქვეყანა ხედავს და აი ეს უფრო კონკრეტული ის არის შეკითხვა გაიცემა თუ არა ნოემბრის და დეკემბრისთვის პენსიები და როდის სოციალურობის მინისტრმა გამოაცხადა რომ ყველა რაიონს ერიცხება პენსიების თვე. ეს ყველაზე მტკივნეული საკითხია, ყველაზე მტკივნეული საკითხი პენსიებით მოსახლეობის უზრუნველყოფის საკითხი. მაშინ როდესაც ჩვენი მეზობელი რაიონები სექტემბრისთვის პენსიებს არიგებენ, ჩვენ ფაქტურად ოქტომბრისთვის დავყურეთ და გარკვეულწილად უკვე ნოემბრისთვის პენსიების გაცემაზე უნდა ვიფიქროთ. მეც სხვათან ერთად მეც უსმენდი გუშინ ფინანსთა მინისტრის გამოსვლას. გუშინ ჩატარდა საქართველოს მთავრობის გაფართოებული სხდომა
სადაც ანალოგიური განცხადება გაკეთდა საპენსიო უზრუნველყოფის საკითხთან დაკავშირებით. და ითქვა იქ, რომ ფაქტიურად ყველა რაიონი დაფინანსებული იქნა საპენსიო თანხმობით. დღესაც მე ცნობა არ მაქვს დილით ამ საკითხის აღება ვერ მოვახერხე, მაგრამ ხვალე დილითვე ჩვენ დავუკავშირდებით ფინანსის სამინისტროს დღეს კვირაა და მოგწონდა სიტყვები იყო. დილითვე ფინანსის სამინისტროს დავუკავშირდებით, მაგრამ ზოგადი ცნობა მაქვს, რომ გარკვეული რაოდენობის თანხა ქალისონში გამოკარესებისაც გამოყოფილი იქნა პენსიებისაც, მაგრამ კონკრეტულად რა რაოდენობისა დღეს კიდევ მეორე კვირადღე ვერ შეძლებდა მეზუსტება. ხვალე ამ საკითხს აუცილებლად დავაზუსტებ და რა თქმა უნდა რაღაც წლის წინ რო ყველას უნდა და მათ შორის მეც რომ ვალები გასწორებული მქონდეს მოსახლეობისათვის და თუ ითანხმები შემოვიდა ოპერატულად ჯერჯერობით შეკითხვები აღარ ჩანს, ახლა კიდევ მოგაწოდებენ ტელეფონთან მომსახურე პერსონალი არის იქ. თუ არის შეკითხვები კიდევ შეგვიდანეთ. ბატონო გივი, არ შეიძლება ჩვენ ასე არ აღნიშნოთ კულტურულ ღონისძიებებს, რომელიც ამ ერთი წლის განმავლობაში ჩატარდა. საკმაოდ შთამბეჭდავი ღონისძიებები, რა სიტყვით მის შესახებ? ჩვენ ამაზე ბატონობას უკვე ვისაუბრეთ, მოსახლეობასაც გავეცეთ პასუხი. სკეპტიკოსებსაც, როდესაც ზოგიერთი რამ მიგვანიშნეს, რომ ხალხს როდესაც ელემენტარულად თუ ჭირს არსებობა, რა დროს ხაზგასმული ღონისძიებებია და მაშინ თქვი და კიდევ მინდა გავიმეორო, რომ ცხოვრება გრძელდება, ცხოვრება არ არის გაჩერებული. და ცხოვრება რომ გრძელდება, ხალხს სულიერი საზრდოც უნდა. ამიტომ ჩემი აქცენტი მომავალშიც იქნება უცბად და კულტურული ცხოვრების გააქტიურებას. წელში ორი სამი ღონისძიება რაიონში ჩატარდეს. მაშინ რო პირივად ხაზგასმით, რომ უკონტროლობის გამო შემოვიდა ტელევიზიაში პორნოგრაფია, უცენზურო წერილები მომგრავდა ჟურნალ გაზეთებში. მაშინ რა ქნა სახალხო მყავს, ჩემი საერთოდ სკეპტიკოსი ხალხსაც ვერ გამიგია. იმას მიყიჟინებენ, რომ პრესაში და ტელევიზიაში ასეთი გადაცემებია და ახალგაზრდობა ექნება და ისიც არ უნდათ, რომ ახალგაზრდობა დავაკავო და ღონისძიებები ჩავატარო. ნურც გაფრინდები და ნურც მოფრინდები, ასე არ გამოვა. ამიტომ ჩვენი აქცენტი ასეთია, ჩვენ რა თქმა უნდა დემოკრატიულ საზოგადოებას ვაშენებთ, ჩემთვის მიუღებელია ამ ტელევიზიის ამ პრესის შეზღუდვა, მაგას მე ვერ გავაკეთებ, მაგრამ ჩემი მიზანი კი არის, რომ აი ეს რაც მიუღებელია ჩვენი ახალგაზრდობისათვის, დაუპირისპიროთ ჩვენთვის მისაღები ღონისძიებები. და ასეთი პოზიცია მომავალშიც მართლდება და ჩვენ ღონისძიებების ჩატარებას ვიღალ სასწაულში. ახლაც ბატონო გივი, საახალწლო ღონისძიებები ტარდება, ალბათ ამ დღეებში კიდევ გაიმართება ასეთი ღონისძიებები, დღეს ტარდება საახალწლო ახალგაზრდული კარნავალი, სადაც მონაწილეობას მიიღო ჩვენი რაიონის ახალგაზრდობის მოწინავე ნაწილი. ხვალე ტარდება საახალწლო საღამო ჩვენი სახალხო მეურნეობის მოწინავე წარმომადგენლებისათვის. რომ ნახოთ ბატონო გივი, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება, მე მინდა ამ დასასრულს ერთიან კითხოთ კიდევ. თქვენ რამდენიმე ხანი, ერთი წელი და სამი თვე რა, მუშაობთ ქართლის რაიონში. ამ შესაძლებლობას საუბარი. აი რა დადებითი თვისებები ქართველების განსაკუთრებით მოგეწონათ. ჩვენ მხედველობაში გვაქვს ის, რომ ჩვენ არ გიშვებთ არსად, აი აქედან გამომდინარე და რას ურჩევთ ყოველ შემთხვევაში, რა არ და ძალიან შეიძლება გიპასუხოთ რა უცვლელი. ქართული ჩემთვის უცხო რაიონი არ ყოფილა, რომ ასე რო ყოფილიყო, ალბათ ვერც გავბედავდი ქართლის რაიონში ჩამოსვლას. და მინდა გითხრათ, რომ ქართველები საოცრად გახსნილი, ღიმილიანი და გარკვეულწილად დარდიმანდი და მუდრიდი ხალხი. რომლებსაც ადვილად შეუძლიათ კაცის გათავისება, შეგიძლიათ ამაგის დაფასებაც, მაგრამ მოგეწონება ერთ ძირითად თვისებაზე მინდა გამოვაყენო. ჭორზე უკვე ვილაპარაკე, რომელიც საოცრად არის გაფეთიშებული ქართლის რაიონში. ერთი რამე მინდა ხმოვანო კაცო. მე გამიგია, რომ ჭორი და ჭორობა ქალს უყვარს, მაგრამ ქართლში და ქალები ჭორობა კაცები არის ჭორიკანები. რა თქმა უნდა, მე ყველა შემოწუს არ ვაწუდი, მაგრამ არ ვაყრი, მაგრამ ერთი ნაწილი ძალიან აქტიური ჭორიკანებია. ჭორიკანების
რაღაც გაერთიანება ალბათ არ არის შექმნილი. და ამას მე მინდა რომ შეიძლება რომ მიაქციონ და თუ ვისაც ეხება და ვინც ამას თავისთავზე მიიღებს, თუ აქვს დამოყარება, თავისი ენერგია, შესაძლებლობები ძალა, სხვა საქმეს მოახმაროს კარიერის აღშენებისას და აღშენებისათვის ჯობია. ეს უბრალოდ გადახურვა ისე გაბრაზა, ჩვენს თულად ხდება. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მე მინდა რომ კარიერებს უსწრო. ყველაზე მნიშვნელოვანი და ძირითადი არის ის, რომ კარიერი და კარიერები ძალიან ეგუებიან სიახლოვეს. და ყველაზე მთავარი კიდევ ის არის, რომ კარიერის ერთ ნაწილში გაკეთებული საქმე გაგიზიანებს სიცოცხლეს. მე მინდა მიმართო კარიერებს, კაკო გაითავისეთო, ვისაც ეხება თორე მე ჩვენი ინტელიგენციის აუზი წარმომადგენლები ყავ, რომლებიც გვერდში მიდგანან დღე და რამე და ჩვენთან ერთად არიან და ჩვენთან საერთოდ საქმეს აკეთებენ, მაგრამ აი ეს ნაწილი რომელიც გვაღიზიანებს. როგორც ამბობენ ბატონო, ჩვენც ყველაფერი თამი აქვს. ის რაც კარგი იყო, გამრავლდება, კეთილშობილდება, ის რაც ცუდი იყო, აღარ იქნება. მე ჯერ არ არის, იმიტომ რომ ახალი ძველი წელი წაიღებს და ახალი აღარ მიიღებს, არ გაითავისებს ასეთ რაღაცას. მე მინდა დასასრულს მაინც ახალი წელი ახლოვდება. მიმართოთ კარიერებს რამდენიმე სიტყვით, მივუძოთ ახალი წელი. ჩემო მეგობრებო, ქალბატონებო და ბატონებო და კარიერები. ჩვენ გებრალ 96 წლის მიჯნასთან და როდები 96 წელს დასაწყეს. როგორც უკვე ვისაუბრეთ და როგორც ვიცით და როგორც ხედავთ და ანალიზს ვაკეთებთ, 96 წელი კარიერის რაიონისათვის არ იყო იმედების გაცვლების წელი. 96 წელი კარიერის რაიონში ამოქმედების მოძრაობაში მოყვანის წელი იყო. 96 წელმა სერიოზული წარმატებები და იმედები ჩაგვისახა პანელი დღის. და მე წამძამჯერავს 97 წელი იქნება კარიერის რაიონისათვის გადატეხის წელი. 97 წელს კარიერის რაიონი უნდა დაძლევს ის მიჯნები, რომელიც კარიერის რაიონის ისტორიას წარსულს ალამაზებდა. მე მინდა მოგესალმოთ თურქებს. მე მინდა თურქებში იყოს სიხარული. თურქების ოჯახში იყოს სითბო. თურქების ოჯახში იყოს ელექტროენერგია. და მე მინდა გისურვოთ 97 წელი თურქებისათვის იმედების, ოცნებების ასრულების წელი ყოფილიყოს. მე წამსდამჯერავს 97 წელი საქართველოს ერთიანობის, გაერთიანების, საქართველოს გამძლიანების და გაჩასახების წელი იქნება. მე წამსდამჯერავს 97 წელს სათავე დაედება ჩვენი ქვეყნის საეკონომიკო აღმავლობას და მე წამსდამჯერავს 97 წლიდან დაიწყება სერიოზული ძვრები, რომელიც თურქეთის ოჯახისათვის ეკონომიკური გაძლიერებისათვის სტიმულის მომდანი იქნება. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ 95 წელი, 97 დამდგომი წელი და გისურვებთ წარმატებები საზოგადოებრივ და პოლიტიკურ Zilpas მე მინდა დიდი მადლობა მოვახსენო ბატონ გივი გაგიძეს გერლექსი ჩვენთან მოგზაურობისათვის ჩვენ სტუდიაში კეთილი თბილი სიტყვებისათვის რომელიც თქვენ გისურვებთ და მინდა მეც ასევე ჩვენი სტუდიის სახელით მოგილოცოთ გამდეგი ახალი წელი ახლა უფრო ყველაზე უპრობლემი იქნება სიტყვები დიდი გალაქტიონისა თას საბრიგძელოს ხელში ვიღებ 100 და 1000 და ესმოდეთ ერთმანეთის გატანა ვიცით შეხედეთ ამ თას, მეგობრებო, შეხედეთ ამ თას. იგი სავსეა რა ვინით, არამედ ვიცით. მე იმედი მაქვს ახალ წელს შევეგებებით ღიმილით და ასევე თბილი ღიმილით მინდა დავშოვოთ ერთმანეთს. მრავალ ახალ წელს